ნება პატარა ქალაქში ხან დღისით ხან ღამით ხან მზეში და ხან კარში მალე მალე ხომ იცი რომ მიდის და აღარ იცის დრო ახელ თვალებს სინანულს რომ მერე გვია ხდები რომ ის იყო ვინც გიყვარს ის იყო ვინც გახსოვს ის იყო რა კარგი სუნია, ყიყნიყო გააკეთე? დილით საუზმე თუ ორჭამე ენერგიაზე ვერ ვარ. კი, დილით საუზმე მნიშვნელოვანია ნამდვილად. მინდა ჩაი დაგისხავ. არა, მე არ მინდა. ზვიადა რო გაიღვიძებს, ერთად ვისაუზმებთ. მადლობა. ვახ, სიყვარული რა ყოფილა. ვიღაც ისე გიყვარს, რომ მის გარეშე ვერ ჭამ. კარგი, შევალ მე აბაზანაში და შემდგომ დილად ისაუზმე. ნინი, ერთი წამით რაღაც მინდა გითხრა. გისმენ? ბაჯექი. ამ ბოლო პერიოდში მომხდარმა ამბება ძალიან დამოფიქრა და მივხვდი რომ ბევრი შეცდომა დაუშვი. თქვენ ჩამოგისახლით მონოვანეს ეკალებით ამ ახალგაზრდა წყვილს. არა, ჩვენ არ გვაწუხებ. ხო არ მეტყვი გვაწუხებო, მაგრამ მე ხო ვიცი რომ გაწუხებთ. იმ ამბავმა ძლივს ნაშოვნი სამსახურიდან რომ გამომაგდეს და მეორე შანსი მომცეს. ბებია ჩემი გამახსენა. ხო და ბებია ჩემი მეუბნებოდა კაცი არაფრით მოდიხარო, მაგრამ თუ არაფრით მიდიხარ, ეგ შენი ბრალია. ცხოვრება თუ შანსს მოგცემს და ვერ გამოიყენებ, შენ ხარ დამნაშავეო. ხო და კასპერას მეორე შანსმა მიმახვედრა რომ შეცდომები გამოვასწრო. მიხარია თუ ამ ხელა мотиваცია გაქვს და ყველაფერს სწორად უყურებ, მაგრამ ჩვენთან იქამდე შეგიძლია იყოს, ამდეც შენ გინდა. დიდი მადლობა ნინი, მაგრამ მალე ვაპირებ გადასვლას. პირველივე ხელფასზე ვიქირავებ ბინას. კარგი. მაშინ ხშირად გვესტუმრე ხოლმე. აბარა. შევალე ხომ აბაზანაში. შენ ისაუბრე. ხო, მოგასწინე. აგრესებით. დაძახები შემოში. არ ხამე კი წავედი, მაგრამ მოუბრუნდე დილას. გინდა ჩაი? არა. ჩემს სვიტრს ვიღებ. რომელ სვიტრს? მწვანის. აგერ არის ეგ. არ ვიცოდი სად უნდა წამეღო და გაგირეცხე და დაგიდე. შენ რატო გარეცხე? თხოვა ვინ გარეცხება? შენ ხო მირეცხავდი მეტანსაც მოსწოდა დრო ვეღარ. არა, მე უბრალოდ ელაქს ვაჭერდი თითს მეტი არაფერი. თავარი მონდომებაა ხო იცი? ო. მაშინ ცოლკმა რე ვერქვა. როგორც არ უნდა ყოფილიყო, ვალში ვარ შენთან ეგრე გამოდის. ხო არ იცი რა ქვია მეუღლის დისკმარს? რა? რა ქვია მეუღლის დისკმარს კროსვორდში წერია 600-ო? არა. ჩემს ყოფილ მეუღლეს არც დაყოლია და არც დისკმარი. ეგრე არც ჩემს ყოფილ მეუღლეს არ ყოლია არც და არც დისკმარი. ო,
ისე ამას თავის დროზე რომ დავკვირვებოდით და რამე ნიშნა დავგექვა, მაშინ შეიძლება არც დავქორწინებულიყავით, იცი? ხო რა ვიცი, კერეს ორშაბათის არის ეს გადათენა. რა ვიცი. მაგრამ აი ქმრის მეგობართან გაქცეულ ქალს რა ქვია ეს ნახდად ვიცი. კიდე არ გინდა შენ ჩაი. ლიმონის თუ არის დავლევა. არის. დაგისხამე. ქვის მიჯდება. რა ხდება რა ამბავია? სიჩუმის მეფეს თამაშობ და მე არ მითხარით? რას თამაშობ? რა ქალაქში არ გითამაშია ქალაქელებს, მე რო თამაშობდი რა, არო. არსენ ვისვენებთ. უბრალოდ ვისვენებთ. ერთი ეს მითხარით რამ დაგღალათ, აი არსენ, იქ არ იყავი რომ მუშაობდით? ან ეს რატო არ დაიღალა? იქ რომ ვიყავი, იმიტომ მიკვირს ეს ახალგაზრდა ბიჭები რამ დაგწყვიტათ ამ ორ წუთში. ჯერ ერთი, ეგ 2 წუთი არ ყოფილა, 2 საათი იყო. და მეორეც, დარწმუნებული ვარ, შენც დაღლილი ხარ. საერთოდ არ დაღვლილ ვარ. ფოთაშორის ამას წინათ წიგნს ვკითხულობდი. სხვათა შორის შენი იყო თუ არ ვცდები აბაზანაშვენაკი. და ესე ეწერა. დაღლა გონებრივი მდგომარეობაა, თუ შენს თავს შემოუძახებ, არ დაიღლებიო. აი სახლში რომ მივალთ, ერთი ეგ წიგნი მანახე ავტორს მინდა გავესაუბრო. ხო, მეც წამოწყვეტი რა, მაინტერესებს რა აზრზე არის საერთოდ. წავედი. აბა ბიჭებო, როგორ ხართ? რა, ვანას გამომარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად. როგორ მიდისებ? ჩვენ 3 ფუტკარი დაღლილი, ეს კიდე დედა ფუტკარი არ გვაცდის მოსვენებას. ბატონი არსენი. არსენ მოგზონ საქმუშაობა. მუშაობა ვის მოწევს, მაგრამ აკავრობა მომწევს. ხუმრობ, თორე ვქიჟდები აკავრობას. ხო და მაგიტომ გამოგიარეთ ზუსტად კაი ამბავი მაქვს თქვენ. რა ამბავი? ახალი შეკვეთა ავიღეთ დღეს. მასალის ფული დამიტოვეს, მაგრამ გადარიცხვა ვერ მოვასწარი. და კასპერ, ზევით დაგიტოვე ოთახში. უჯრაში. თუ მოახერხებ დღეს იქნებ მიხედე. აბა რას ვიზა, მარინერ ვირუდ. რადგან აქ ვარ, რამე ხო არ გინდათ ჩემგან, არა, პრინციპში არაფერი. არაფერი, ხო? მაშინ აბა წავედი. კარგად. ახვალდის. რა ვქნათ? არ წავიდეთ? კარგი არსენ, რა გვაცადე დასვენება რა. ესე იგი რა, მე თუ არ მივხედი ამ ცეხს არაფერი არ ეშვება. აბა რა ხდება დღეს ჩვენ სახლში? რას ვაკეთებთ? ბაჟეს, საცივს თუ გოზინაკს? რა არის ამ ისეთი დავაშავე რომ არს კი მიმჩნევ? რა გინდა მალხას? რა გოზინაყი და რა საცივი? არა მე ხარჯოც კი მიყვარს, მაგრამ რა შეასაქმე რა გჭირს? ჯანდაბა მჭირს. ნერვები მაქვს მოშლილი ჩემ თავზე. რატო? რატო და რო ვერ ვისწავლე ჭკუა ამ ხელაქალმა მაგიტო. ზე ლიკა ხო გახსოვს? ახსოვს? და იმ დღეს წავიყვანე საბასთან. მაღაზიაში ვიფიქრე სიკეთეს გავაკეთებ მეთქი სარეცხი მანქანის საფრთხად. დადგა შენი ლიკა და იზე უჟუჟუნა ამბავს თვალები, ხან ეს კითხა, ხან ის კითხა, რომ მე უხერხულად ვიგზენი თავი. ბიჭო, რა უნდა იმ ბავშვის შეცდენას? ამ ხელაქალი იმას კი ვერ ხვდება, რომ შენ უფრო შეგეფერება ვიდრე საბას. აბა. ძალიან დიდ პატივს ვსცემთ, მაგრამ მაგნეცაც ნუ მომთხოვთ. აი რა მალხას, ნუ მაიმუნო, მე ნერვიულობ ბავშვზე. საბა ბავშვი აღარ არის, გაიგე რა.
აღარ არის ბავშვი. და უნდა ლიკას შეხვდება და უნდა შენ დანაკლასელ მანანას. ანუ არ განაყლებს, ხო? აი შენამდე თუ მოვიდა საქმე, მე ჩავერევი ამ ბავში. მოცლილი ხარ. დაჯექი, მოდი გამარჩევინე. მოვალე ხავე, ნახავ ვინ არის. ო, საბა, მოდი. მოდი. საბა. უცბად შემოგირბინეთ, 20 წუთის საქმე მაქვს, თან სამსახურში გავდივარ, უბრალოდ აი ამის მოცემა მინდოდა. რა არის ეს? იმ დღეს მეგატექნიკაში რომ ვიყავით, დავინახე როგორ მოგეწონათ ეს ყავის აპარატი. თქვენ კიდევ ჩემთვის იმდენ რაღაცას აკეთებთ, მინდოდა მეც გამეხარებინე. საბა, რა გითხარი? მე იმიტომ კი არ გაგცემ ყურადღებას ესეთი რაღაცები რო აკეთო. ვიცი. საბა, ძალიან დიდი მადლობა. იცოდე, ამ ყავის აპარატით გაკეთებული ნუნუს ყავა ზედ დააკვდება აი ამ ხარჩოს. ასე რომ საღამოს გელოდებით. არა, ჩემს გამო ნუ შეწუხდეთ. აბა. ნიგოს უკვე ვარჩევთ. უარი არ მიიღება. კარგით, მაშინ მე წავალ, სამსახურში რომ არ დავაგვიანო და საღამომდე. კარგი. დროებით. კარგად, საბა, უხშე რა გითხარი რა. გელოდებით. აფსუს რა დროს არ გვყავს გოგო თორემ ლიკას ვინ მიასწონინებდა საბასთან. რეზი სახლშია? ნაზუქები ჩამოგიტანე, როგორც დაგპირდე. რეზი სახლშია. რა იყო, რა სახე გაქვს? მშვიდობაა? აი, მეც მაინტერესებს. ვერ გავიგე. რა უთხარი და რა პრეტენზიები გაქვს ჩემ შუთან? რეზის უთხარი რა? რეზის არა, მე ორი შვილი მყავს. და საიდან მოიტანე, რომ რამე უთხარი? ბავშვმა თვითონ მომძებნა. თვითონ დამარწმუნა, რომ ჩემი შვილია. აქ ამოსვლის შემდეგ გამირბის დაძაბულია. როგორც კი გაიგო, რომ გია ქალაქგარეთ არის, მაშინვე ამოვიდა. ნუ, არ მომწონო რა. გია. კარგად გიცნობ იმისთვის, რომ მომატყო.